ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში მცხეთა-მთიანეთის რეგიონში ახალი სასათბურე მეურნეობა ამოქმედდა. სოფელ არაშენდაში ფერმერმა თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სასათბურე მეურნეობა ააშენა, სადაც სხვადასხვა ჯიშის ყვავილები მოჰყავს. პროექტი სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა და მისმა ჯამურმა ღირებულებამ 23.831 ლარი შეადგინა. სასათბურე მეურნეობაში სამუშაო პროცესს გაიცნენ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის ააგენტოს საგრანტო მენეჯერი თორნიკე კაპანაძე და მცხეთა-მთიანეთის რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე ირაკლი ცკიდიშვილი. ფერმერს წელიწადში დაახლოებით 60.000 ცალი ყვავილი მოჰყავს, რომლის რეალიზაციასაც ადგილობრივ ბაზარზე ახდენს. სასათბურე მეურნეობაში დასაქმებულია 5 ადამიანი. განხორციელდა 25000 ლარის ინვესტიცია, საიდანაც 10000 ლარი არის გრანტის მოცულობა. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი თუ როგორ უნდა გამოიყენონ მოსახლეობამ დონორებისა და სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროექტები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულ პროექტში რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება. ეს სასარგებლო იქნება არა მარტო რეგიონისთვის, არამედ სრულიად საქართველოსთვის. ვარ პროფესიით აგრონომი. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში მივიღე გრანტი, რამაც მომსაშუალება გავფართოვებული ყავი.